ჩვენ კიდე გავაკეთეთ პირველი რობოტი, რომელიც ქართულად ლაპარაკობდა. ანუ რეალურად კოსმონავტები ვართ მეთქი და ანუ ძალიან შედეგს როცა დებ, ეს არის რა თქმა უნდა ფანტასტიკური გრძნობა, განსაკუთრებით ქართულად საქართველოში. ანუ ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ამას ვაკეთებთ. შეიძლება ფინანსური კუთხით ეს არ იყოს რაღაც და ყველა მეუბნება, ანუ აქ რას აკეთებ, წადი ამერიკაში, წადი იქ და ანუ ამაში არის რა თქმა უნდა. სიმართლე, რომ იქ უნდა წახვიდე, იმიტომ რომ იქ უფრო მარტივი, ანუ კლიენტები რო შემოდნენ, ამერიკელი კლიენტები მეუბნებიან 5-10,000 დოლარს გადაგიხდიან ისე რომ არც, ანუ ოკეი, ვცადოთ რა, გამოვა თუ არა. რომც არ გამოვიდეს არაფერი. ხო, ანუ დიდი არაფერი. აქ 10,000 დოლარს მზა პროდუქტში არავინ არ გადაგიხდის. ამიტომ ცოტა ის, მაგრამ ანუ როცა ესეთ მდგომარეობაში ხარ და პოულობ გამოსავალს, ესე იგი მაგარი ხარ, ხო?